რას ჭამ ჯორჯიან ბალაში ვახშამზე და დღეს გვაქვს ქართული ვახშამი. აქ გვაქვს გებჟალია და მაწვნის სოუსი სხვადასხვა სანელებით. აბა ვნახოთ კიდე რა ქართული გემრიელობები დაგხვდება დღეს. აქ გვაქვს ღომი და იახნი, კუპატი და ხბოსნეკნი აჯიკით, ბოსტნეულის ტოლმა და უგემრიელესი ორაგული, საქონლის ქაბაბი, შქმერული, ქათმის მწვადი ჩხირზე, ქართული სხვადასხვა ყველეულობა. თქმა უნდა, თქვენ საღამო უფრო საინტერესო რო იყოს, თქვენ დაგხვდებათ არაყი. ასევე დაგხვდებათ ჩიხირთმა და ბოსტნეულის წვნიანი, შოთი და პურის ნაირსახეობა, ლობიანი, ძალიან მრავალფეროვანი სალათების არჩევანი და დამეთანხმებით ძალიან ლამაზად გამოიყურება. ნაირნაირი დესერტია, ნამდვილი სამოთხეა ტკბილიულობების მოყვარულისთვის. ასევე აქ არის ქობულეთური დესერტი მაჯუნი და არასოდეს არ გამისინჯავს, აუცილებლად დღეს უნდა გავსინჯო. ყველაზე მეტად მიხარია, რომ ხედავ ამდენი ხილი. აქ არის საზამთრო, ნესვი, კენკრა და კიდე ბევრი სხვადასხვა რაღაცეები. ყველაზე მაგარია, აქვე მოგიმზადებენ ქართულ დესერტს, ფელამუში სხვადასხვა თხილეულთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩურჩხელა და ტყლაპი.